11 საათი და 25 წუთია საქართველოში თქვენ უყურებთ გადაცემას ჩვენი ოჯახი მე ამ ოჯახის ერთ-ერთი წევრი ნანიკო ხაზარაძე მოგესალმებით. მოგესალმებით მეც ამ ოჯახის ერთ-ერთი წევრი რუსკა. შეგანაც მინდა რამე ეს მოძრაობა სპორტულად რო ხარ გამოწყობილი. მე დღეს ვარ არწივი. აჰა. მეთქი ვიტყვის ფეხბურთელი მსოფლიო ჩემპიონატი. დამაცადე აი დახე მე ვარ არწივის ბარტყი და უნდა გადაუფრინო დღეს 7 საათზე სასწაულ თამაშს. Unde gata opinios, arțivis bartma. Soplio campionat is finali. Finali tamașul și din acest. Arget, cui. Arget, ia să pragete, vizodi. Arget, imediat din adres. Mă cred, Martla, adres, te-a lăsat soplio scura, trebuie să-mi probabilam, polo tamaș, de s-a interesat, sunt un am de nimeni, sa aci, vin moir gheb soplio campionist titus. Argentina, tu sa prangeti. Dar cum au dat, ce-i dat, au dat, zima, au dat, zgada, se va stunța. Am șansa ar gaușopt Helden, ce ni-o jehi dres, tau izgada se mas hsnis temit perburti. Ar și le va uri vesp care să-i ho. Roța ta mașia zan magar. Am șansa să-i ho. Ara, nahe, roda sa-ți pinalia, roda uri vesp care să-i ho. Ara, nahe, meu procar cu asta, lui Giagi. Aba, da, cu iubi ta mas, da, viskena ți kneba. Ihbali, miskeni, ca vide, bolos bednieri. Ara, nahe, ghetui mei rogoru. Stumas vați. Rogoru urepho, mei amas, vidi, da, nahe, ori idealuri spectacli. Romelit, schva da schva. Harisxi tamashos. Ai ese uqureb kholme da amito minda ro orives mkhares viqo ai chakhveuli tamashebi manevrebi ara. Vidre kurtskhali gadmomivarda ese igi chemi lamazi tvalebidan jobia rom davbrundet chvens gadatsemas da chven vaxsenet stumari gushin gadatsemis bolos davaanonset. Me minda ახლა მივესალმო რომ ადამიანს რომელიც ჩაგვერთვა პირდაპირ ეთერში ის არ იქნება ჩვენი სტუდიის სტუმარი ქართული და მსოფლიო სპორტის ლეგენდა ფეხბურთის გულშემატკივარი მსოფლიოს მრავალგზის ჩემპიონი ნონა გაფრინდაშვილია დღეს ჩვენი სტუმარი რომელიც არც მეტი და არც ნაკლები არა ჭადრაგზე არამედ ფეხბურთზე გაგვესაუბრება მე მინდა მივესალმო ქალბატონ ნონას დიდი პატივია ჩემთვის თქვენი სტუმრობა ჩვენს გადაცემაში თქვენ ხართ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ფეხბურთის გულშემატკივარი სწორედ პირველ რიგში კითხვაც ეს იქნება. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ბრძანდებით ქალბატონ ნონა. მოგესალმებით. მოგესალმებით ნამდვილად. დიდი მადლობა. მოკლედ, სულ რამდენიმე საათში გაირკვევა თუ ვინ გახდება მსოფლიო ჩემპიონი. თქვენ ვიცი რომ ერთ-ერთს გულშემატკივრობთ, რომელი გუნდის გულშემატკივარი ხართ და რატომ რომ გითხრათ? რა თქმა უნდა, ვარ არგენტინის გულშემატკივარი, იმიტომ რომ იქ თამაშობს მესი. აჰა. და მე ვფიქრობ ამ ადამიანმა ყველაფერი მოირგო, ყველა ტიტული სფლობს უკვე გარდა მსოფლიო ჩემპიონობისა და მე ვფიქრობ რომ მან ისეთი რაღაცები გააკეთა და ისეთი იყო მისი სპორტული მოღვაწეობა რომ უბრალოდ ცოდვა იქნებოდა რომ მსოფლიო ჩემპიონის ტიტული არ ქონდეს. ქალბატონო ნონა, აი როგორ დაახასიათებით რა მოგხიბლათ როცა მესის თამაშს უყურებდით ხოლმე? აი როგორ ხედავთ, როგორ აღიქვამდით თქვენ? Cit Messi, gaza, și rata, ha, mea, a gheb la paragon, dit, cu eschalta, intrat, vici, ceamto, ha, i citra, ai Messi, dar Ronaldo, și rata, izahian, iba tot, italian, didi, pe butelie, Ronaldo, magram. Messi, are gans, hoebuli, absolut, da, dit, imitor, ima stama și mihaus. Ის არის ლიდერი თავისი გუნდის, იყო ძალიან მოულოდნელი და ძალიან დადებითი ემოცია მქონდა, იმიტომ რომ როცა ჭადრაკის ფედერაციაში მითხრეს რომ დღესო რაღაც ღონისძიება გვაგზავნ, მოდიო, არ უთქვია წინასთან რატომ ეძახდნენ. დიახ. და არა და ეს საერთაშორისო ჩვენმა ფედერაციამ გააკეთა, ფედერაციის ხელმძღვანელობა იცნობდა თურმე ბარსელონას ხელმძღვანელობას და ესე იგი 80 წლის რო შევსრულდი, მოაფიქრდა ეს იდეა. Ro mesistvis ეცნობებინათ ეს ამბავი რომ მესის მაისურზე წარწერით დამოიგზავნა ჩემთვის თავისი მაისური წარწერით და ეს გააკეთეს და ეს გადმოცეს ფედერაციაში ეს იმდენად მოულოდნელი იყო და ძალიან ასე იგი ამას ყოველთვის დაუფასებ ჩვენს ფედერაციას სამწუხაროდ ჭადრაკი დაანონსებული იყო რომელიც ჩვენმა ზარდაფანამ გააკეთა ფანტასტიკური ჭადრაკი იქ წარწერა კოპა ამერიკის როცა მე დამირეკეს და სხვადასხვა ჩემთვის არც უკითხიათ რო იცოდეთ მე გავაჟღერე გადაცემებში მაშინ დიდი ინტერესი გამოიწვია ამან საქართველოსში მესის მაისურმა და მე შენ რას გააკეთებ და მე უთხარი
ჯერ დაველოდები კოპა ამერიკაზე, პრინციპში რა უნდა გავაკეთო, მე ვთქარი, ჩემი კოლექციიდან ნავიღებ, ჭადრაკ წარწერას გავაკეთებ და გავუგზავნი მეთქი მეც რა. Da, როცა ამერიკაზე რა წარწერა გავაკეთოთო, მაშინ მივხვდი რომ ჭადრაკი დაუმზადებია, თან ძალიან კარგი. კი. Და მაშინ იმას წარწერა უკვე გაკეთებული აქვს, უულოცა მე ამ გამარჯვებას და სამწუხაროდ მოხდა ისე რომ მან გადაინაცვლა პარიზში, თორე უკვე მიღებული ექნებოდა ეს ჭადრაკი. იმიტომ რომ პარიზში რომ გარდაინაცვლა, მერე პანდემია დაიწყო. Ჯერ ერთი პანდემიამ შეუშალა ხელი. Მერე საფრანგეთში საჭარაკო არაფერი არ ხდებოდა. Და ნუ ერთადერთი რაც მოახერხეთ, რომ ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტროს დახმარებით ეს ჭადრაკი ახლა არის საელჩოში ჩვენს პარიზში. Da, ველოდები როდის მოახერხებენ ამის გადაცემას. დიდი იმედი მაქვს რომ ძალიან მალე მივა ჭადრაკი, მესიმდე. ყოველთვის ჩნდებიან ახალი სახეები, ჩნდებიან ახალი გუნდები. Am ჩემპიონატ დაგვანახა ის რომ უკვე ყველა კონტინენტზე ისწავლეს თამაში. ჩემთვის მაგმარილად აღმოჩენა იყო მაროკოს და ძალიან გულშემატკივრობდი სხვადასხვაშორის იმდენად კარგ თამაშს აჩვენებდნენ, იცით და ის რომ მაგათ უკვე ახალი ისტორია შექმნეს თავიანთი ქვეყნისთვის და სწორედ ეს არის მიმზიდველი სპორტში. Რომ აი ასეთი რაღაცები იწვევს ადამიანების აღტაცებას და ეს უფრო მძაფს ხდის, უფრო საინტერესოს სპორტულ პაექრობებს. თუმცა რაღაც არაადეკვატური მატჩები იყო, რომელსაც არ ელოდა მთელი მსოფლიო. Რა თქმა უნდა, ვინ ელოდა ახლა ასეთ ღირსეულ თამაშს, უბრალოდ ეს არ იყო შემთხვევითი წარმატება. მართლა ძალიან კარგი გუნდია, ძალიან კარგი გუნდია. ასე რომ ეს განსაკუთრებით აღსანიშნავია. ისე სხვათაშორის ბევრი სიურპრიზი იყო. ისეთი გუნდები ჩამორჩნენ და ვერ გავიდნენ 8 გუნდში, მაგრამ ესეც სპორტია. ამას ესეც მისასალმებელია, იმიტომ რომ ეს კიდევ ნიშნავს, რომ მთლიანობაში განწირული არც ერთი ქვეყანა არ არის. ეს მე კიდევ მაძლევს იმის შანსს, იმის იმედს, რომ საქართველოს შეიძლება ძალიან კარგად გამოვიდეს შემდეგ ჩემპიონატებში, ჩვენ შევიდეთ იმ ჩემპიონატში, რაც იყვიან, ჯერ ევროპის, მერე მსოფლიოს, იმიტომ რომ დადგა უკვე დრო, ეს წარმატებები იყოს, მით უმეტეს გამოგვიჩნდნენ ძალიან ახალგაზრდები, უბრალოდ ძალიან საინტერესო, ჩვენი ნაკრები გახდა ძალიან საინტერესო. თქვენ ახლა მესიზე მეკითხებოდით და ჩემთვის სიურპრიზი იყო, როცა ხვიჩა კვარაცხელიამ თავისი მაისური გამომიგზავნა წარწერით. Da, ახლა წარმოგიდგენიათ, ეს ორი მაისური არის ერთმანეთის გვერდში. Და ღმერთმა ქნას, რომ მიღწევები ქონდეს იმდაგვარი. ყოველ შემთხვევაში, დღეს მაგალითად მე რომ მკითხოთ, ნაპოლი და ბარსელონა რო შეხვდნენ ერთმანეთს, ვისი გულშემატკივარი იქნებოდა, არ დაფიქრები, ისე გავხდები ნაპოლის, იმიტომ რომ იქ თამაშობს ხვიჩა. ქალბატონა, ჩვენ ეგ არის ძალიან საინტერესო, იცით? ეს იმას ნიშნავს, რომ აი ამ გუნდების თამაშმა ვისგანაც არ მოელოდნენ არაფერს. დიახ. და განწირული ეჩვენათ, ყველა გუნდმა ფაქტიურად ვინც იქ ჩასული იყო, ყველმა დაგვანახა, რომ ყველასთან თამაში შეიძლება. და მე მგონი ეს კიდევ უფრო მეც ამაღლებს ჩვენი ფეხბურთელების ასე ვთქვათ განწყობას და იმას, რომ შეუძლებელი არაფერი არაა და რახან ესეთი გადაცემა მე მინდა ვუსურო ჩვენს ნაკრებს. ვუსურო, რომ აი იმ სიმაღლეზე ასულიყვნენ, რის მოლოდინში ჩვენი ხალხი არის, იმიტომ ქართულმა ფეხბურთმა ის დაიმსახურა. დიდი იმედი მაქვს, რომ ასეც იქნება, ქალბატონ ნონა, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს ჩვენმა ფეხბურთელებმა ძალიან კარგი თამაში გვაჩვენეს, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან კარგი ახალგაზრდები დაკომპლექტებულია ჩვენი ნაკრები და მე იმედს ვიტოვებ, რომ მართლა კარგი თამაშს უჩვენებენ ნელ-ნელა ჩვენი ბიჭები. იმედს ვიტოვებ მე. ქალბატონ ნონა, ღმერთმა გვიმრავლოს. ღმერთმა გვიმრავლოს აი ის თქვენი მაისურების კოლექცია, რომ სულ გამარჯვებულმა ადამიანებმა გაჩუქოთ ეს ჩვენი საჩუქარიც იქნება. ძალიან მაინტერესებს, რა ასაკში იყავით, როცა ასეთი გულშემატკივარი გახდით ფეხბურთის? მე სხვათაშორის სულ პატარა ვიყავი, ვერც ვაცნობიერებ ჩემ თავს. მე მგონი 5 წლის ასაკიდან დედა და ბიძა ცხოვრობდნენ თბილისში. და როცა ჩამოვყავდით თბილისში და თუ იყო ჩემპიონატი, ბიძა ჩემს მივყავდი ხოლმე ფეხბურთზე და მახსოვს ცხენებით რო დადიოდნენ კიდევ თამაშების წინ.
ეს ჩემს გონებაში ჩარჩა წარმოგიდგენიათ? აი იმ დროიდან დავდივარ ფეხბურთზე საყურებლად. Dar თქვენ წარმოიდგინეთ, როცა გავიაზრე უკვე თბილისში რო გადმოვედი, ცხოვრება დავიწყე თბილისში და მერე უკვე ასე ვთქვათ, რიგებში იდგა ხალხი რომ ბილეთი ეშოვა და ამ დროს მე უკვე წარმატებების მოპოვება დავიწყე. 56 წელს უკვე ცო საქართველოს ჩემპიონი გავხდი, მერე ნახევარფინალი მოვიგე, საბჭოთა კავშირის ფინალში გავიგე. Იმ დღიდან ჩემს მეს პრობლემა არ ქონიათ. Ესე იგი, რიგი არ ჭირდებოდათ იმისათვის, რომ ფეხბურთზე წასულიყვნენ, იმიტომ რომ მათთან ერთად მეც ვიდიოდი და სპორტკომიტეტი ყოველთვის მადლებდა ამ ბილეთს. Აი იქიდან დაწყებული უკვე არ ძალიან მაგარი გულშემატკივარი. Თან დეტალურად იცით ყველაფერი. Და საშუალება მქონდა, არაზუსტ არ გამიცდენია, ასე ვთქვათ, ფეხბურთი. Და ჩემი დაცვენების ყველაზე კარგი საშუალება იყო, თუ იყო ფეხბურთის თამაში, არ ქონდა დინამოც რო არ ყოფილიყო და სხვა გუნდები ყოფილიყვნენ, ეს სხვა ქვეყნებზედაც ამაქვს ლაპარაკი. Ყოველთვის მივდიოდი ფეხბურთის საყურებლად. Პროგნოზი როგორი? Ხონდა ამინცაც მნიშვნელობა. Აჰა, ქალბატონო ნონა, დღევანდელი საღამო ფინალი. Ჩვენ ვიცით, რომ თქვენი შვილი საფრანგეთის კომანდია, თქვენ არგენტინის. Რანაირად წავა ეს მატჩი დღეს თქვენ სახლში? Როგორ გაიხო? ქალბატონის რა არის, იცით, საფრანგეთის კომაგობა მაგასთან ერთად მეც დავიწყე, როცა ზიდანი გამოჩნდა, მერე პლატინი. ჩემში პლატინის სურათები თქონდა კედლები აფსებული. დიახ. და სხვათა შორის ესე იგი და საფრანგეთს გულშემატკივრობდით, მაგრამ მე ბარსელონასკენ გადავიხარე და რაც შეეხება ნაკრებებს, თუ არჩევანს ვაკეთებდით, როგორ წესი უფრო საფრანგეთისკენ ვიხრებოდით, მაგრამ დიახ. ის რომ მე არგენტინის გულშემატკივარი, მაგიც არის გულშემატკივარი, უბრალოდ მე მგონია რომ ვინც არ უნდა მოიგოს ეს, ის გულნატკენი არ დარჩებოდა, მე კი დარჩები გულნატკენი, იმიტომ მე მხოლოდ და მხოლოდ აქ მინდა არგენტინის გამარჯვება. ასე რომ ის გაორებული იმით შეხედავს ამ ფეხბურთს. და მაინც როგორია თქვენი პროგნოზი? ისე არ მინერვიულებია ჩემი თამაშების დროს, როგორც დღეს მინერვიულებ. Რაგორი საყამოგია, მაინც გვითხარით იქნება მაგაზე. Და გვითხარით მაინც დღევანდელი დღის პროგნოზი თქვენი როგორია? მე აბსოლუტურად მგონი დაწუნებული ვარ, რომ არგენტინა მოიგებს, მაგრამ ერთია დარწმუნება, მაგრამ დღეს 100%-ით ვერავინ ვერაფერს ვერ იტყვის. ეს მე იმიტომ ჩემ თავს ვარწმუნებ უბრალოდ, რომ არგენტინამ უნდა მოიგოს, ამიტომ ამბობ ამას, გამიგეთ? ჩემთვის სხვა რაღაცა მიუღებელია უბრალოდ. მაგრამ დღეს დადგა ის მომენტი, მე მგონი 100%-იანი პროგნოზის გაკეთება და მით უმეტეს ორი ღირსეული გუნდი ხვდება ერთმანეთს, ძალიან ძნელია. ნამდვილად მე გეთანხმებით. მომიტევოს იმ გულშემატკივარმა, ვინც იქრება საფრანგეთისკენ. დიახ. მე მხოლოდ როცა ვამბობ არგენტინას, იმიტომ ვამბობ ამას, რომ ეს ჩემი სურვილია ძალიან. დიდი მადლობა, ჩვენი სტუმარი იყო ნონა გაფრინდაშვილი. იმეც ვიტოვებ, რომ მშვიდობიანად ჩაივლის მსოფლიო ჩემპიონატის ფინალი და ქალბატონ ნონამ ახსენა, რომ ძალიან კარგი ჩემპიონატია იმისთვის, რომ ყველას ჰქონდეს თანაბარი შანსი. მე მგონი ერთია და ერთადერთი ქალბატონი ნონა, რომელიც ართმობს გამარჯვებას, აგერ უკვე ძალიან ბევრი წელი. მე მინდა შეგახსენოთ, რომ სულ ცოტა ხნის წინ მერვედ მოიპოვა მან მსოფლიო ჩემპიონატის ტიტული სენიორ მოჭადრაკეთა შორის. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ქალბატონო ნონა, გემშვიდობებით. გემშვიდობებით, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მოკლედ მართაც. ერიკი, თქვენ მადლობა, ვიდრე შემდეგ თემაზე და სტუმრებზე გადავალთ, არ შემძლია არ აღნიშნო ეს არაჩვეულებრივად გემრიელი სავარძელი, რომელიც ჩვენ მოგვაწოდა ამერიკულმა მაღაზიამ. აბა რა ქვია რუსკაი მაღაზიას თუ გახსოვს? დიახ, სადაც 40%-იანი ფასდაკლება არა მარტო სავარძლებზე, არამედ მაგიდებზე, საძინებლებზე და რაც თავარია სხვადასხვა სახლის აქსესუარებზე. ამბობთ სახლი ეშლი. ეშლი, ასევე უნდა გითხრათ მეგობრებო, ალბათ ძალიან გაინტერესებთ, რომ მსოფლიოში ეშლი ჰოუმ სტორი წარმოდგენილია 131 ქვეყანაში. 1000-ზე მეტი შოურუმი, აქედან 6 შოურუმი არის საქართველოში, 1 ბათუმში, 5 თბილისში, 1 ბათუმში, როგორც ჯაჭვი თქვა, ასევე შეგიძლიათ შეხვიდეთ ashleyhome.gz-ზე და ონლაინ დაათვალიეროთ არაჩვეულებრივი პროდუქცია. დიახ, დიახ, დიახ.
თქვი ეშლი და გადავოს ეშლი. ახლა კი გადავიდეთ შემდეგ თემაზე, ჩვენ უკვე ჩვენი სტუდიის კარებთან გველოდებიან არაჩვეულების სტუმრები. ნანა მესხი და თბილისური კვარტეტი, ლუკა ალთიძე, თემური ჟამაძე, დაჩი ბახუაშვილი და ილია ბახუაშვილი. მოგესალმებით, დიდ მადლობას მოგახსენებთ მოგესალმებით. შემოგძანდით. გამარჯობათ, გამარჯობათ. საიდან მოგძანდით და მისაიდით? ხო, მოდი დღეს დიდი დღეა ესეი მსოფლიოში იმ ჩემპიონატია და მოგესალმებითაც მნიშვნელოვანი დღეა, ხო და რა დღეს არის? თქვა თქვენ გაქვთ კონცერტი, აბა დავიწყოთ პირდაპირ რა კონცერტია? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღემშვიდობის. მისვათი შორის პირველად ვარ თქვენი არაჩვეულებრივი განაცხადი. ეთილი იყო ძალიან კარგი ფეხი გვაქვს ხუთივეს. გილოცავთ, რა ვიცი, ბარბაროვა იყო, ეხლა ნიკოლოზობა იქნება და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. ვიჩამოთ, გილოცავთ. ხო, რა გველოდება წინ. ხვალ 19-ში მოკლედ თბილისური კვარტეტის კონცერტი გველის. დანანა მეს. დანანა მე. ა თავის თავს რა განაღება. ერთობლივი კონცერტი. აა ჩათვალე. თბილისური კვარტეტი და ნანა მესხი ჩვენ გარდა შემოქმედებითი ურთიერთობისა გვაკავშირებს ძალიან ახლო და კარგი მეგობრობა როგორც შემოქმედებითი ისევე ადამიანური და ბევრჯერ გქონდა ამ ტიპის პროექტი, თუმცა თბილისში პირველად გვაქვს და განსაკუთრებულად საპასუხისგებლოა ახლა ეს პროექტი ვასოაბაშიძის სახელობის ახალ თეატრში ხვალ საღამოს 8 საათზე გვაქვს საღამო რომელიც სახელწოდებით ჩემს თვილი ჩვენთვის ძალიან ორგანულია და საღამოს ასევე დაესწრება და მუსიკალურად გააფორმებს ლევან ჩხაიძის ხელმძღვანელობით არაჩვეულებრივი ხუთკაციანი ბენდი, უმაღლესი კლასის პროფესიონალები არიან და რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ გვაქვს ეს პრეტენზია, რომ ყოველთვის ცოცხალია ჩვენი ყველა კონცერტი, ყველა ნომერი იქნება რა თქმა უნდა ცოცხალი და ძალიან მოულოდნელად წარმოდგენილი ის ნომრები რომელიც იქნება. აი რა მოულოდნელობა ხო? არ შემიძლია უკაცრავად, არაფერი არ შემიძლია არ აღნიშნო. ქუთაისში ვიყავით, სპეციალურად ჩავედით გადაღებაზე, განას ჰქონდა კონცერტი ქუთაისში. საავტორო იყო. საავტორო და აი დამავით და გადამეღო. ისეთი აპლოდისმენტები იყო. ეხლა სტუმარი არ ხარ გადაცემაში და წაყვანი ხარ. მე სულ სტუმარი ვარ. ისეთი ბედნიერი ვიყავი და მე მიხარია რომ თბილისშიდაც გაიმართება. უღმესი მადლობა გია და გაიხარე. მართლა რა ვიცი ძალიან სერიოზულად ვემზადებით. დიდი პასუხისგებლობით ეს მართლა საანგარიშოა გარკვეული გაგებით ეს კონცერტი, აუდიტორია გვეყოლება არაჩვეულებრივი. თავისთავად როგორც ყოველთვის. ხო, დიდი მადლობა ამისთვის, იმიტომ რომ ჩვენთვის ამას მნიშვნელობა აქვს, ვინ გვისმენს, როგორ გვისმენს და სახელწოდებაც პრეტენზიულია ჩემს თვილის და პრეტენზიულია, თუმცა ძალიან საყვარელი, იმიტომ რომ ყველა მოქალაქეს, ვინც საქართველოში ცხოვრობს, არის თუ არა ის ამ ქალაქის მოქალაქე, მაინც ძალიან გვიყვარს თბილისი და ეს ცენტრისკენ სწრაფო არის. რა მოულოდნელობები იქნება კონცერტზე, რომელიმე, არ ვიცი, რომელიმე მითავეთ. ეს მოულოდნელობები ჩვენთვის უფრო ჩვენთვის იყო ეგ მოულოდნელობები, იმიტომ რომ გვეგონა, რომ უფრო ისე წავიდა და ანუ ცოტა შედარებით მარტივად, მაგრამ აი როდესაც დაიწერა რეპერტუარი მაგ პროცესშიც, ჩვეულებრივად შევხედეთ, ანუ ყველაფერი ისე გვეგონა, რომ იოლად წავიდა და მაგრამ უკვე პროცესში როცა ჩავერთეთ, ცოტა გაჭირდა რაღაცაები, ნერვიულობაც არის, სტრესი თავისთავად. დიდი მნიშვნელობა აქვს. თან პირველი რო არის, მაინც თბილისში უფრო მობილიზაცია მეტი არის და გვინდა რომ საუკეთესო იყოს, მაგრამ ვფიქრობთ რომ ყველაფერი კარგად იქნება და შემოქმედების თვალსაზრისითაც ბუნებრივია სიახლეც იქნება მოულოდნელობა, მაგრამ ქართული ქალაქური შემოქმედებისთვის დამახასიათებელია რომ არასოდეს ივიწყებს ძველს, ანუ ყოველთვის როდესაც ასეთი შინაარსის კონცერტი კეთდება და მუსიკალური საღამო ყოველთვის არის ისეთი სიმღერა და ისეთი ნაწარმოები რომელიც არის ძველი, მაგრამ ეს ძველი უყვარს საზოგადოებას, ეს არ ნიშნავს ბუნებრივია იმ ჟღერადობას რომელიც შესულდა თქვა რამდენიმე წლის წინ, მაგრამ ეს იქნება გაცოცხლებული, სულ სხვა სული ექნება შთაბერილი უკვე ბენდის რომელსაც სხვა ხელწერა აქვს, საერთოდ სხვაგვარად იქ დრამერის სხვა რითმს გვთავაზობს აბსოლუტურად და ასე სტანდარტული ბევრი ბევრი რეპერტუარი იქნება, რეპერტუარი ეს არის საინტერესო რა და ის სიმღერები, რა ვიცი, ალბათ სურპრიზადაც იქნება კონცერტზე, ხო, რომელიც საერთოდ არ გვიმღერია ჯერ. ანუ ახალი სიმღერები. ახალი სიმღერები იქნება, კი. წარმატებას გისურვებთ, უდიდეს წარმატებას გისურვებთ და ნუ ეხლა და საღამოს წამყვანი ბოდიში გიხდით. საღამოს წამყვანი ჩვენი უსაყვარლესი ზურიკო. ზურიკო მანჯავიძე, რომელიც ყოველთვის ჩვენ გვერდით. კვარტეტიდან შევარჩიე. ვიცი, სიმღერის კვარტეტის წარმოდა წაიყვანოს. ჩვენი სცენა კვარტეტებისთვის გამზადებულია. ჩვენი სცენა გამზადებულია და ძალიან ძალიან დიდი სიამოვნებით მოგისმენთ ახლა ჩვენ. სად არის წენა? ლოგოსთან. მაშასე. თბილისური კვარტეტი. უჰუ!
როცა ჩემი ქვეყნის ეცას ტრედის პერი ედება მაშინ დილა ჩემს თბილისში სიმღერები ტენდება თბილისი ხომ სიმახერა აგანთებს და გადაგწვავს თბილისოც საქართველო საპარშიაც არამწამს სანაპირო ხე ივანი ვერხვები რომ შემეცლოს როგორც ატროს მოაშე მოგეხვები თბილისი ხომ სიმღერა აგანთებს და გადაგწვავს უთბილისოც საქართველო საბარშიაც არ ამწამს თბილისი ხომ სიმღერა აგანთებს და გადაგწვავს უთბილისოც საქართველო საბარშიაც არ ამწამს შურჩულებს ჩადარი პესიგივით მღერის ქნარი სიმღერები გამთვარი თბილისი ხომ სიმღერა აგანთებს და გადაგწავს უთბილისოც საქართველო საბარშიაც არ ამწამს თბილისი ხომ დეთ პირდაპირ ეთერში და გაგიკვირდებათ მეგობრებო, გაგიკვირდებათ რომ გითხრათ ის რომ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად მოვიდნენ ცეკვავე მარცხლავების მონაწილეები. გაგიკვირდებათ გეტყვით რომ ნინო ცამაყაშვილი, ირაკლი ძაძამია, თათა გიორგობიანი და რატი გაჩიჩილაძე იმყოფებიან ახლა ჩვენთან ერთად. მოგვენატრეთ მეგობრებო, ძალიან დიდი ხანი არის. ძალიან ხანია, სხვათა შორის ჩვენ ცოცხლები თუ ხართ ეგ მაინტერესებს ჯერ. ისერა. გადაბეჟილები. გადაბეჟი სანახევროთ. გადაღლილები. ძალიან კარგი. ბედნიერები. აი და მეგია რა თქმა უნდა პოზიტიური. იტყუება. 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 რამდენი ტრავმაც არ უნდა მივიღო, ამ პროექტმა მასწავლა რა იცი, რომ არ არსებობს ჩემთვის არ შემიძლია ტკივა, ვერ აი არ არსებობს ცხოვრებაში არაფერზე აღარ იყო. შენ მაყურებელსაც არ აინტერესებს. ანუ პირველი რეპეტიციის დროს შენ უთხარი რომ არ ვერ არ განიხილება. პირველივედან არა. ნელ შეაბარე. ერთ მეორე მესამე ზე. კიდე როგორი გოგო გამოდგა საბოლოო დამჯერია? კი აქ რაღაც აქ გაკვანძულია მაქო რაღაცა კუნთიონებიო. და ეგ არა. არ ჩემ ნუ ჩამოვთვლით არა საჭირო მაყურებელს ნუ დავძაბა. გადასარევი გოგო არის. Сейчас это физически сейчас. Молчал нам дед.
ჩემს ნუ ნინუსამ ხშირად უკვე ფაქტიურად სულ აუტსაიდერებში დგას და თქვენ სიდექით ახლა ორშაბათს რა შეგრძნება არის ეს ხوار რაღაც кошмар მე არ ვიდექი ეს იდგა შენ არ ვიდექი გადარჩი იცი რა თან ძალიან გამიკვირდა ამ ნომერზე მეტყვი ყველაზე მეტად ჩემი ეს შესრულებული ცეკვა მომეწონა კონტემპორარი და მართლა არ მქონდა განცდა რომ ეს საკონკურსო ნომერი იყო იმდენად გრძნობით შევასრულე და ისიც დაემთხვა რომ რატი არისო და 15 წუთში ის ახალ მოწყულეს ახალმა ბიჭმა 15 წუთში ის არაჩვეულებრივი სტას მადლობა თუ გიყურებ ძალიან კარგი ბიჭი იყო ესე ექსტრემში გავაკეთე თუცე მთელი გრძნობით აუხსენთან რაზე იყო სამწუხაროდ მას ქართული არის მოდა და მე და ჩვენმა ქორეოგრაფმა ალეონა ტკაჩენკომ აუხსენით რასთან დაკავშირებით იყო ეს ყველაფერი იყო სიუჟეტი სიუჟეტში ომის თემატიკა და პირადი აი წვილის პირადი ტრაგედია და სხვა შეიძლება ძალიან კარგად გაიაზრა, გაითავისა, სახეზეც ეტყობოდა რომ ესე არტისტულად შეასრულა ძალიან და არ ველოდი, ნამდვილად არ ველოდი რომ აი ამ ნომრის შემდეგ აუტსაიდერებში ვიდგებოდი, მაგრამ თუმცა ისეთ სიმღერაზე ცეკვა სულ რა არიწოდე რაზეა საუბარი, თავად ეს მოდის ემოციურად რა. ნამდვილად ძალიან გიაყანჩელის მუსიკა ძალიან მინანერობებიც. თავარი იყო რა ეს ჩემი სათქველი ამოვიღე გულიდან და ეს თქვი და ამით ვიყავ იმდენად ბედნიერი რომ უკვე დიდად აღარ მინერვიულია ამ აუტსაიდერობაზე, თუმცა უბრალოდ გავიაზრე ის რომ ძალიან გულდასაწყვეტია როცა აქამდე მოხვედი ამ რეჟიმში ჩაჯექი, შრომობამდე ეს გენანება. რატისაც მეუბნები ხოლმე რომ აუ ეხლა რომ გავარდე როგორ მომენატრება ჩვენი ერთად მუშაობა ყოველდღიურ რეჟიმში ერთად გავცდა რომ ორშაბათ შეიძლება გავარდე ეხლა ორშაბათს ყოველ ორშაბათს მაქვს ეგ მაგრამ ასასვლელია ხალხი არა არა კონკურსი მაცადეთ რა ცოტა ყველაფრის მზად ვარ მე რა ყოველთვის გაგშეგრძნება მე მაგალითად მეგონა რომ ყოველ ორშაბათს ვარდებოდი და არწმუნებული ვიყავ რომ ეს დღეს მე გავარდე ისე ცეკვავდა როგორც არც ერთი მოცეკვა ვერ რატო ქონდა ეს განცდა არ გადავიდე. აი, ამიტომ მოულოდნელობები ხარ. სავსე შეიძლება არ მოეწონა. არასდროს არ იცი რა მოხდა. მე მაინტერესებს ჯაჯო, შენ თუ ქონდა განცდა გავარდებოდი თუ არა? არა, ნახე. ჩემპიონობის შეცდები. არა, გულწრფელად გეუბნები. იგებდა. პირველი ცეკვის შემდეგ გახდა ოცნება უკვე. გამარჯობა თუ გავარდნა? გავარდნა, იმიტომ რომ სასწრაფო გამოვიძახე, გამიკავ. მე მეგონა იმ ბატონო. თუ არ გავიწყდება რამდენი წლის არის. და მართლა მეგონა ჩემთვის ჩუმად რომ აი დამიძახე ცეკვებში, იმიტომ რომ პირველი გასაგდები, ხო მაინც ის არის და ბარე და ქართულიც კი ვიცეკვე. აი ისევ სტუმარი ვარ. ნახე ჩემით მიუხვი. უკვე იცის. ხო და გადაიხეთ სამყარის ამპლუაში. მე ვნახე თქვენი ვარჯიში, როგორ ვარჯიშობთ. ოღონდ გულწრფელად გეუბნებით, რომ აი მართლა შემეწოდებით გაბარდნისთვის. რატი რა მაინტერესებს? ყველა ასე, ყველა ძალიან შრომობს. სულ მინდა ვკითხო მოცეკვავებს. ერთია რომ თავიდან ბოლომდე იცი ყველაფერი და გააზრებული გაკ რა უნდა გააკეთო. აი პარტნიორები რომლებმაც არ იციან და შენს თვალწინ იდგავენ ფეხს რა შეგრძნება აი ნერვები გეშლება აი სურვილი გაქვს რომ აი გამოაცოცხლო აი რო ვერაკეთებენ როგორ უნდა გააკეთო თავარია რომ მონდომება კონდეს ადამიანს და თუ არ გამოზდის მაგაზე პრობლემა არა ან მაგაზე ნერვები არ მეშლება პირიქით 10 ჯერ 100 ჯერ 1000 ჯერ გავიმეორებ და გავაკეთებინა კი მართლაც არ მაქვს ისეთი პრობლემა რაღაცას აი თქვათ ვერ დაიმახსოვრათ ათამ და გაუბრაზდე იმაზე რომ ვერ დაიმახსოვრო არა ესენი ხო ადეკვატურად აღიქვავენ უნარებს ხალხს მე მაქვს იმაზე მახსოვრების პრობლემა კონცერტის მერე რომ მოვდივარ რეპეტიციაზე ან სრულიად გადათიშული ვარ მართლა ორას ჯერ მიმეორებს და თავს ვუქნევ სულ სხვა რაღაცას ვაკეთებ, იმიტომ რომ აი ვეღარ გადაღლილი ხარ თათ. მე გეტყვი, ნახე, საერთოდ დამეთანხმებით თქვენ, რომ იმახსოვრებს ხეული თვით. რა უნდა გქნა, იცი, ყოველ ღამე გეხარ და უთხარ. როგორც გამოსტილი მოცეკვა. უთხარ, რომ დაიმახსოვრო. სანამდე დაგარჩით, იმიტომ რომ ნინუსას დაიმახსოვრო. ნინუსა, მე მაინტერესებს აიღო მთელი დრო. მაინტერესებს გულწრფელად. მოგეწონა შენი ორშაბათს ნაცეკვი ცეკვა? რუსკა გაიტანეს. არა, არა, მართლაც ამბობ. გეკეთებ დოინჯი თუ დღამდე. აბსოლუტურად. აი განგრეული მთვრალი როგორც ვიცეკვებდი, ეგრე ვიცეკვე სამარაო. აი თავი შენ ნაცეკვი. არა, ირაკიც ამას ღზია მე და მცავს. აა, არ დავჩა. ნინუსა.
Nimica, momisvin. Mă miuhti ro standardi upro momtsros vidre europuli tsekvebi, imito ro. Namdilo tsekvebi me standardi. Ese iki va standardguli sqop, anu ai ragatsa valsi momtsos, neli valsi momtsos. Ai es ragatsa bed gamomdis kho. Ai ai da akhlevi egeti analogiurat egeti iqo. Ekha gavagdeb shtobi. Me tuskas. Jajosasas kasa. Nu, am ce mi-a zdat, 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 Schora, rata mi dihara, magra mai interesant, ce nu e nicio gură, zrovnesc netan, metki, telic, schora, e gati, ari, rekli, ozdat tot, ha, ce le-o așa. Modi, ha, im gheret, ta meșega pasept, ma se plave. Hai, gadi, o, gadi, da, hai, nu, da, uți, o, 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 uți, Ninuța, Da, ninuța, mereu episod, ce cu asu, cu da, ce mi-a aplaudisment, e bișen, hocha, hocha, hocha. N-am dat, ce mi-a, ce mi-a dat să hureba țara, Marto, e sari, si mi-a dat mie, mi-a dat să hureba, vițam de girga da gorcina, ce mi-a dat, ce mi-a nicul, ce mi-a dat curis, vin squire, ca usui mesige, sta, au sai de robișan, ca guadle, si se usa șoale basrum, chide, da, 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 Rasul care trebuie de hel să cumule băș cuart uțerierul, outsiderul unde ai? Da, mă prizia, rixiile tău outsiderul, mă zineta, amari chiar. Cel mai jos, davelodot. Davelodot, dragă, ce are problema? Pentru ce mi-a dat să cuire? Tu câte șoareci fii cuire? N-am dulat arvelodit. Cine episodul? Tatăs outsiderul, mă scăduvat bolom demzadvi caviro. Tan ce niște hel de guari, susu bolos camuat scădes. Dar atunci când bolom demzadvi caviro, mi se mai câte amedit cu dar. Tată Andrus microfonul, rogând nimu tare, rogând nimu tare, uda meu microfon. Nu, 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 n
Sasauli. Sasauli. Boli gamodioda, șigna pehebi arčanda. Boli, boli gamodioda. Ha, da, ce înscui indero, e tifa ctrati mova. Coen rogori molodi ne biga cu. Zadhart. Zadvaș romi se dat hauda de bibatono. Ai vei răstras, vei gai gebra muhte, am dat rom zog, gera imart la hutma, dat, mai SMS, ma șeid leba, gadat, scuit, am dat, auci lebeli, rad, când am urablis, mharșit goma, cuen, mart la tau sar zogaut, im golo prisponze, mi tumet, es rad, cem sasim gero cariera șehte, ma nu sruli si gijea. Da, martla va te nebdrame, eps, chains, hoila monat. Da, ti da vedneri sa hitami. Da, ti da, ar pe ten problem, ar mă, mă mi hari, mă mi se spală. Problem, ar magari. Ha, tu iti trebuie să gagax sende, bat mă gne. Ai tavari, ar ero siam o neba mi-o gata. Mi-e par să-ți proiecte, mi toro, gin, dirlebi, gin, psihologi urat, fizic urat, dirlebi, mai ți mă gțos, mai ți mă gțos. Tane, sul humro, trebuie să da, Arbit se hazan, sudat armine, gama mi-i des magram, ragat, zalien, șecrule, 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 Anu, ar sitcoze vambo. Zalian sa quarele. Sitcoze vambo. Bam imdenat, nu helau, anu imdenat martla, ai meț, tatats, babiț, ai quella ragatsnaet martla megobrulat, ertetment, anu. Es situația, ai es ragatsa gamis tenebebi, es tavisi chubebiț, ragats momentchi gaçedvebiț, mere dadgoma isev tsekva, mere ukve parketze gasla, ai eg momentebi mogvenatreba, tore. Koči ro qtiva da fexi ro qa gamovardnili da gadalutchebulebi ro ort egar mogvenatreba. Ik rogor mdgomareoba. Neta megavarde, șenara. Ai mafla ese, vaș, ai mafla ese, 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 Ara, Irakli, Irakli, unda gamogaçnobinos. Ar gaixedo. Ara. Irakli, shen dainakhav ekranze. Da auxen. Da auxen. Irakli unda amis. Ro maqs erti tsuti. Irakli jo. Tavaget Irakli. Ninuts ar gaixedo. Ar vixedo. Erti 2 da 3. Dro chaito. Skundebit auxen. Laparakshe vela. Erti sitqa. Ara. Erti sitqa ma. Upro kteb modraobebit. Mimikebit. Okay. Okay. Sariani, dirijori? Marta Zanga da igala, e zboș. Aba, e tituția. The frame, e nu ce charte, e clasă. E clasă, e clasă. E clasă, e clasă. E clasă, e clasă. E O, dar gahedo ucan ecran. Samzomi! Ce-ai to? Alma! Sitho e tiga cu holot. Ce milia? Ucă gamă e hede, e gher sitho. Poladi! Oto! Pola!
ადრი. და ფაფალ ადრი. კი, თათა მოვიდა შენ აქედან. ერთი სიტყვა, მაშინ სახელწოდება და ვსაო. აბა, მაინც გონია რომ მოძრაობებით უფრო ჯობი. აბა, წამზომი ჩაირთო. ან სიტყვა ან მოძრაობა. Ansen. Ansen. Მომღერალი არის სათქალიანი. და კეპკენ გელაგნოლი. ძა კარგი. ნიჭიერები ხარ. სხვადასხვა ნიჭები არიან ნიჭიერები. შენ გარეშე რა ნიჭიერები ხარ. მიდი თათა. წამზომი ჩაირთო. Visak, ha. Da... Buza. Ara? Ara. Ara? Tata, tata, sqva ragatsas gau erti sitqva da amata da sqva mis upiratesobaze. Ara, ara. Bravo! Spakatze mixda. Bravo! Aba shen gani, vaze. Jajo, tsadi. Choen salsalgero. Me unda da, baide. Da choen agixnit. Midi. Წამზომი ჩაიხ. უხარია. მეშიდია თან, ხო? თამაშია და მიხარია. ჯაჯო, ჯაჯო, ჯაჯო. ჯაჯო. ვაიმე, მე ვარ. კი, ყოჩა. ვაიმე, დაგაზე მიხვდი. ნახე რა ფოტოა შენი, ნახე. ვაიმე, გენაცვალე რა კარგია. რა სიმპათიური ვარ, ვაიმე, აღარ შემი. აბა, ნანიკოსთვის წამზომი ჩაიხო. აშეხედო. არ ვიყურები. რომელი მიხსნით? ორივე. საღურე უკეთია. მოიცა, ეს რა არის? აუ, ყველაზე რთული ასახსნელი. აი, ქალია თუ კაცია, ეგ მაინც მითხარი. კაცი. კაცი. რა ერთი სიტყვა მითხარი? Showman. ერთი showman-ი აგერ მიზის. ყველაზე ცნობილი. და დუტა. Yes. ვაიმე, ძალიან ნერვიულა სხვათაშორის იგდება. ხო კარგია, მე დიდხანს მიდოდა ყოფილი ხარ. მე და კიდე გამიყვა. მოიცანი შენი თავი. დრო ჩაირთო. ო! შლანგი. გაიხსენე. ეს შენი მტერი. შლანგი და ამისტერი. გველი. გველი. გადაცემის დაწყებამდე გველი. გადახო გველი. დიმაღულა. შლანგი გველი რატო დავძახე? შლანგი. ეხლა აიხსნით რატომ? შეიძლება ყოველ შაბათს ვიდრე ეთერი დაიწყება, კიდევ კარგი რომ არასოდეს ეთერში ასე არ გავდივართ. ჯაჯო და ძიმა ისე ჩხუბობენ და ზირთადი კოდური სიტყვა არის ხომ შლანგი? ვიტან ეხა შლანგს და დაგახრჩო. აი ესე იწყება ჩვენი ყოველი შაბათი შლანგი. აა, შლანგი ვუთხარი. დედა, როგორი ტვინ გახსნილები? დღეს მე მგონი სიმინდი ვჭამეთ ყველა. სიმინდი ჭამეთ? სიმინდი არის, ძი? მოიცა რა გაცხადება აქვს? არ არის, მოყევი ერთი წუთი. ცოტა ვიხარავდეს, რომ მე გითხარი, რომ მოყევიო, სუგაჩერებ. მატარებელში, მატარებელში, კუპეში შედად მეგრელი და იმერელი. ხო, რა მოყევიო და მეგრელმა ამოიღო ქათამი და აბას ქონდა სიმიდი და ესო სიმიცო რატო ჭამოდა? გონება მეხსნებაო და ვაიმეო გაგიცვლიო და გაუცვალა. და როში ჭამა სიმიდი, მერე უბნება: როგორო კაცო, ამხელა დედალშიო? ახო გითხარი, გონება გამო. მე ჭამა. ანუ ხმა არტისტები ხართ, გაგეცინა რა ვეცი. მე მართლა გამეცინა. ჩვენ ახლა სიცილი თერაპია გვინდა. ნერვიულობ თვალინდელ დღეზე? კი. შეიძლება არ გქონდა დადგმული ბოლომდე. რას მელაპარაკებთ? დადგმული? ჩვენ არ გვაქვს. არ ჩვენ არ გვაქვს. ოჩა, მომისმინეთ ამას ქვია. აი ხო გეთქვი. დადგმული არის, მარა დამახსოვრება ხო? ამას ქვია სიმწრით ცეკვა. ხვალ რაც გექნება. შეხო სულ სიმწრით ცეკვა. საქმე ჯაჭუასთან ამან ერთი სიმწრით ცეკვა შეასრულა. უკვე და სასწაულად ვიცე. ჯაჭუა და გოძე, ნატურია ხვალ, უთხრა. ხვალ რა სიმწრით ნატური არის ხო? და ნომრები თქვით, რა მოხდება? SMS ნომრები თქვით, SMS ნომრები. მალე და მირეკე, მალე. მალე. მალე და მირეკე, მალე. მალე და მირეკე, რა ნომერზე? რა ნომერზე? ტელეფონო.
Da, albat sushevakeb, vidre is arsebobs sam planetaze. Me vici rom zalian lamazi sanakhaoba golis sinamorshabats. Rogori kabebi gatsvat, ek maits gvitkhari. Sasauli Lasha Jokhadze. Sasauli. Ai, da, me qolsus mkonda es rom ar minda zedmetad amoghebuli, ar minda zalian mokle Lasha am proektshi tu mokhvedi, ekhla ragatsa unda gamoedi. Ai, amaze mokle raga unda chagatsvan gogo. Ara arsebobs, gagikvedeboda kido upro mokles arsebobs. Da Lasha aris Sădamenii romeli zitualiste ne-au spus că totuși cei însăși, cei înstrău ne-au spus, da, au văzut fiscă muncă. Au spus că abia romeli zălian epectoria, zălian nu este băm, drăguia la proiect, da, tânc comportul ăsta, pentru că zălian nu-și nălui nimic. Răgat răgat, o chips, ha, eu că concentrația găgir, bista, își dă cei niște cei robi, n-a bici abia unda epicro, da, abia rochel zgâșle, o că zălian rătuli, da. Am îți mai maximă urat zrona, cei confort zi da silam. Este și mai baruscă, abe bit, abe bite, bite, tânc. Sul confortul la tui cotro, i cragat sa arbiter de sa, cragat sa zedmet iar i cos, sa nem ușualu tvarket se galot, i cam detski nem si dat sa fit dax de venro, tu cragat sa patara detali iar isro, cragat sa ceagoas oron, cragat sa argat gama ui cure bode, tu amazat gama ui cure bode, da u dides șrom asta de venro, zalien didi mat, zalien o pletroșe, zalien didi mat, o ba mat, sa mat, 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 Campionatul nu vorbește de arom, gagui harde bă. Argentina s-a plantat, mai gips. Chiar să gămos atâțe, morigi toriți cu un vârst cu abisă latinori toriți, alin lamazi costume bida, că de opro lamaz de nicieri, mătușa cu abisă. Serom arda gezarot, răchan mocțon tot colie sar nici sosul automatorat își întârce bine proiect. Ai gât cu un telefon e bida, că te-am dat mesajet reclamiș droa, cum este terșic, hoțe jo. Aure. Sădica uișa. Gînde gîțe. Ce coase martla proiect ce vii cavi. Me. Are proiect ce noi cavi. Salsas. Da ba sau rebuli. Mete reclamiș. Mogle reclamiș drua ce mod zuir pase mod zalia mi coarcat armate mod gîsuret. Da. Moita, reclamiș șemdec ce ni ahali rubricis drua dat greș rubricis tom rebi ikne bian levan sula de igive ciola mi se arăt ciola beru calișul tainte da serom da golotet gavigot tu rogorit snos mama șuli ertmanit ramdeni mecoci gibrundebit droebit. Da, brundit, pirda, pireterši, da, hla. Čem tu sa oreli rubriki zdrodatka, zalian še mi oreda jes rubrika, ramdinat mi cnob. Da, dres gavigept, ramdinat kargati cnoben ertmanec, mama švili Levan Culadze, da, tinatin Culadze, tan movi kitkav mat. Nahod. Გამარჯობა თუ დილამშვიდობის. Ვაიმე. დილამშვიდობის. დავიწყეთ უკვე. დილამშვიდობის. Როგორ ფიქრობთ, რამდენად კარგად იცნობთ ერთმანეთს? Ძალიან ნერვულობ ხე, იმიტომ რომ მე მგონია რომ კარგად ვიცნობ და ეხლა გამოაშკარავდება და თურმე ვარ საშნელი მამა და არაფერი არ ვიცი. Ჩემი შვილის შესახებ და Zatar mi-vigo es sirtschuli. Ragaz utxit kargat. Mi-sem goniam. Zatar? Da. Mi-sera. Davidzot. Davidzot. Armoshobit zaidan kard. Guriidan. Guri aratkma unda guruli adamiania. Saqvareli peri. Chemi tu tinatinis? Tkveni. Chemi saqvareli peri? Voime ar mi-fikri ase. Durgia. Mem goni hakis peli. Saqvareli kerdzi. Satsivi.
ჩემი ხო? საცივი კი მაგრამ. აა საცივი. კატა თუ ძაღლი? ძაღლი. ძაღლი. დაბადების ადგილი. თბილისი. თბილისი. კამოს 4. 4 არა უკაცრავად, კამოს სამშობიერო. ბავშვობის საყვარელი თამაში. ვაიმე. პრეფერენცია აღარ იყო ბავშვობის და არის მარტო თამაშობდი. ორდროშობანა. ეს არის ცოდნება თინათის ნამდვილად. მის ბავშვობაზე რაც მსმენია, ძირითადად თვითონ იგონებდა ხოლმე. ხან რას, ხან დირიჟორი იყო, ხან თვითონ იყო მუსიკოსი, აი, უფრო ესეთ თამაშებს თამაშობდა, რაც ჩემთვის მოუყოლია. არ ვიცი სამწუხაროდ კონკრეტულად. რა ფერია თქვენი კბილის ჯაგრისი? უი, მე მომეჭრა თან არა მაქვს. მე ესე მახსოვს, რომ თეთრი ლურჯით. თუმცა მან გითხრა, რომ არ აქვს. აქვს. იგონებს. ელექტრო აქვს ესე მახსოვს. რეჟისორობა რამ გადაგაწყვეტინათ? ვაიმე, უნდა გავიხსენო, ბოდიში დრო გამყავ, დრო გადის. მე მგონი სამყაროს შეცვლის სურვილმა. გრიბოედოვის თეატრი იყო ჩემს სახლის გვერდზე პლეხანოვზე და ძალიან კარგი თეატრი იყო მაშინ. პისეცკი იყო ეგეთ შესანიშნავი ფრანგულად მოლაპარაკე კაცი და ის იყო სამხატვრო ხელმძღვანელი და კარგად ეცვა, ესეთი მანერული კაცი იყო და აი მის გავლენით მივხვდი, რომ ეს რაღაცა განსაკუთრებული საინტერესო კაცია, თქო, ეს პირველი ინსპირაცია ალბათ ის იყო. რა არის თქვენთვის ხატვა? ხატვა? ხატვა ეს ჩემთვის არის პროფესიის ნაწილი. ყველა ეს კანონი, რომელსაც ხატვარი ხმაროს, მეც ვიცნობ და ასე თუ ისე მეც ხატავ, როგორც ცოცხალი ადამიანები. არასოდეს არ გაუზიარებია, თუმცა ძალიან ბევრს ხაზავს უფრო მეტად დეკორაციას თავის სპექტაკლების და უკვე არა მარტო თავის სპექტაკლებისთვის და მისთვის ძალიან კარგად გამოდის და თუ ხატავს, ხატავს სამომავლო გეგმებს. პირველი პიესა. კრონინის, არჩიბალდ კრონინის სიცხე, ესე ერქვა თორცდები. ასე ერთაქტიანი, 20-წუთიანი სპექტაკლი, რომელიც დადგინე მეორე კურსზე, თვარცდები ეს იყო. ვაიმე, მე მგონი თვითონ რომელიც დადგა, ვაიმე, როგორ არ მახსოვს, სტუდენტობის დროს, დავარაუდოთ ჯგუფთან ერთად, მარიო და ჯადოქარი. რა დროს ატარებთ ერთად? ტელევიზორთან ძირითადად უყურებთ გარი პოტერს. თუ უნდა რომ მინდა რომ საჩუქარი გავუკეთო, მოდი გარი პოტერს შევხედოთ, რომელიც სერიასაც გინდა და ის ყოველთვის ბედნიერი და ნებისმიერ შემთხვევაში ტირის გურულად მოთქვამს აი ესე ტირის. დიდ დროს ვატარებთ ერთად ბოლო წლებია, როცა მეც უკვე მუშაობ თეატრში, ხშირად გვიწევს ერთად მუშაობა, როგორც კი რამე კითხვა მაქვს. როგორც კი რაღაცაში ეჭვიმეპარება, არ ვარ დარწმუნებული ჩემ გადაწყვეტილებაში, საქმეას გულისხმობ ბუნებრივია თეატრალურ სამყაროში. აი ამ ყოველთვის მივდივარ მამასთან და აი ყოველთვის სწორ გზაზე მაყენებს. და საკმაოდ დიდ დროს ვატარებთ ერთად შესაბამისად, რომ ხშირად მუშაობთ ერთად და ცალსაკეთ სამყაროში. მამის სიბრძნე რაში მდგომარეობს? არ შეუშალოს ხელის შვილს და არ უსაყვედუროს და ყველაფერში მხარ დაუჭიროს, მიუხედავად იმისა, თუ ეს მისთვის კაული მიუღებელიც არის. აი მაშინ რომ გვერდზე დაუდგეს შენ შვილს, ეს არის ალბათ თავად. ეს ამნიშნავს, რომ მე შევძელი ეს. მე არა ვარ ასეთ სამწუხაროდ, მაგრამ გონია, რომ ეს სწორი იქნებოდა. რას ეტყოდით მას? მადლობას ვეტყოდი ძალიან დიდ. მეც ახლა რომ დავიწყო, დიდი ხანი დამჭირდება. ერთი სიტყვით ვეტყოდი ძალიან დიდ მადლობას ყველაფრისთვის. ოჯახ, შვილა.
გამოსულა. Ale cărgi rubrica e cota didi matloba am țuieni axali rubrici sa avtor simitam ram țuieni colo cuiras uige turo goritzo ben amatui mojachi scule bertma este zalem siamonis axlati cuira arist resta țuieni cu cărgati citrom cuiras gata cemis bolos țuieni reproducțiu jam telobazor saugop rodesat reproducțiu jam telobazor picrob talbat isi citrom tavari temari ușuiloba aseve mizeze bilis camot tgeba ușuiloba imtutas guaxende ba puli finanse biromeli ca uțsile belia imisatuisrom sanatreli ședegi miuipot ta ar tu ise xirat sudat dasrulebuli pirveli imito ganaqopereba am qualaprisus albat qolis qolaze metat motivatsia sjirdebat dges visaobrebt soret ai motivatsiaze romelits zoks tslebi azlebinebs da bolos maits ragatsnaerat tsqulebi ekimis dakhmarebit aghtseven tavis sanukvar mizans da matqavt shvili dges eseti erti sanukvari guizis ruskas gverdze da misi mshoblebi me minda mivesalmo mat nuka kvitaniani misi meugle nugzar sukhishvili da rats tavaria chveni temebis tsarmdgeni embriologi Nino Museridze. Nino, didi madloba. Mobzanebisvis da ai didi madloba am axal gazrda qmatsvils, romelits ase didi rudunebit gvitas axla chven, kho? Zinavs tqbilat. Kho. Zalyan gemrielat zinavs nois. Sizmartsi khvedavs ekhla ro ari televizorshi da ai? Mhm. Ai menakhira. Saotsreba ari, saotsreba 11 tslis nanatrishvili, kho? Saotsreba. Saotsreba. Anu me vaxsene motivatsia, romelits albat qvelaze mnishnolovania თქვენ შემთხვევაში და ალბათ ბევრი წყვილის შემთხვევაში, რომლებიც ახლას ხედან ტელევიზორთან. თუმცა მე ნინოს ვკითხავ პირველს, წყვილები როდესაც მოდიან თქვენთან, რომელსაც ძალიან ცუდი გამოცდილება და ისტორია აქვს და პირველი რას ეჭიდებით, რა არის ყველაზე მთავარი мотиваცია ნუ გარდა შვილისა? იცით, ხშირად რაღაც მათანაშაულებენ ხოლმე, რომ მარტო იმას ამბობთო, რომ ანუ რა გამოგდითო. Არ არის ასე ნამდვილად, ნამდვილად არსებობს ისეთი წყვილები, რომელსაც არ გამოსდით არაფრით. Magram მე ვთვლი რომ შესაძლებელი არის ყველაფერი უბრალოდ ზოგს აქვს ამის საშუალება ამ ყველაფერს გაუძლოს და ზოგს არა. ნახეთ 11 წელი ისედაც დიდი სტრესია და თვითონ ნუკა როცა მოვიდა ჩვენთან უკვე ორი უშედეგო ინვიტრო განაყოფიერება ქონდა. იცით როგორ შემიძლია ვთქვა დღევანდელ დღეს როცა რაღაცა უშედეგო აქვს ადამიანს გააკეთებული მე არასოდეს არ ვთვლი რომ ვიღაცას შეეშალა და ცუდად გააკეთა. Რატომღაც საქართველოში ეს არის რომ არა კოლეგიალური გამონათქვამები. Არა, უბრალოდ არსებობს მიზეზი წყვილში. რატომაც არის ეს უშვილობა და აქედან გამომდინარე ჩვენ ნამდვილად ყოველთვის ყველაფერი არ ვიცით და ნამდვილად ვერ გეტყვით რომ ყველა წყვილს ყველაფერი რომ გავუკეთო, ის ალბათ უამრავ თანხას დახარჯავს, ხო? შესაბამისად, აი როდესაც მოვიდა ნუკა ამ შემთხვევაში და იყო ორი უშედეგო ინვიტრო განაყოფიერება უკვე ნუ ჩავთვალეთ რომ შესაძლებელია რაღაცა დღე არ ვიცით მისი გადატანის ან დაუშვათ რაიმე პრობლემა აქვს მაგრამ ჩვენთან ხუთი უშედეგო გადატანა როგორ გითხრათ ხუთიდან სამი მივიღეთ ორსულობა პირველივეზე და ორსულდა 8-9 კვირაზე ეს ორსულობები წდებოდა ნუ აი რა გითხრათ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვისაც მეორეც ერთი არ დარჩე ორსულად ეს ერთი სტრესია და დარჩე და თვითნებითი აბორტით დასრულდეს ეს კიდევ უფრო დიდი სტრესია და მე არ ვიცი ნუკა რო დარჩა ორსულად კიდევ ერთხელ სულ აღარ გვიხარო და უკვე ნუკას დარჩენა ორსულად ჩვენ გვიხარო და როდის გახდება ის 12 კვირის რო დავისვენოთ, ამოვისუნთქოთ მშვიდად და საბოლოო ჯამში. ანდროს რას ეჭიდებით რა? მაინც მივედით გენეტიკამდე, ნახეთ. ჩვენ ორჯერ რო გადაგვაქვს, ნუ პრინციპში პირველ სავე გადატანაზე დაორსულდა. ორჯერ რო გადაგვაქვს და არ ორსულდება წყვილი, იქ უკვე ვეძებთ ანუ ქალი, ვეძებთ ვიზეს რატომ? პირველი ეს არის ხოლმე გადატანის დღე. ანუ შესაძლებელი ეს არის არაორდინალური ქალი, რომელსაც ის გადატანის დღე აბსოლუტურად სხვა აქვს და მეორე არის ემბრიონის გენეტიკა. ჩვენ არ ვიცით რა გენეტიკურად რამდენად გენეტიკურად ჯამთა. ნუკასთან ეს პრობლემა არ იდგა, იმიტომ რომ ვიცოდით გადაგქონდა ორსულდებოდა. ესე იგი იყო ყველა ვარიანტში ემბრიონის გენეტიკა. Da, წარმოიდგინეთ, რომ მგონი 10 ემბრიონიდან ერთი იყო გენეტიკურად ჯამთა. წარმოგიდგენია, რამდენჯერ უნდა გადაგეტანა ემბრიონი, რომ მიგვეხორცულობა, ვაიმე, დაკვალელი დედიკო. ეს 12 კვირაა კრიტიკული?
მინდა გითხრათ, რომ ძირითადად 12 კვირამდე თვითნებითი აბორტით დასრულებული, ანუ შეწყვეტილი ორსულობები 95.5% არის გენეტიკური პრობლემა. Milionnaire genetikuri problema arsebobs, tsarmogidgeniat, chven kromosomuls vikulebt kholme ziritadat, ai rats shekhla Downi sindrom da shemdeg, magram shesadzrebelia magalitad ert-ert patsients ojakhshi khonda ragats problema, romelis tavis twintan asotsirdeboda da 24 kwiraze gamovlinda is patologia ukve gesmis da shesabamisat ais ojakhuri anamnezi ar vitsit. Martivia rots Amerikash medikhar magalitad qvela iketebs carrier screenings, qvela mitsis ra mutatsiebis mtarebeli va, ra sheileba shekhvdes chem tsqviltan, ki batono, magram chventan es qvelaperi rom gaaketo marto diagnostikashi dakharjavt 10000. Zalian zveria. Zalian zveria da amitom is 60% pirlos ავეზე ორსულდება, მეორე გადატანაზე უკვე კიდევ დამატებით 15% და ზუსტად ის 20%-ია, რომელსაც რაღაც დამატებით კვლევები კიდევ სჭირდება და რა ვიცი, ეს თქვენ, ანუ ესეთი ნანატრი შვილი ყავთ უკვე 11 წელი, საკმაოდ ძალიან ესეთი დიდი დრო არის. რა გზა გაიარეთ და ვინ ან რა დაგეხმარათ, რომ ამდენი წელი არ დანებდით? Tetmet celi, nabila zalian didi drua, pirmel rikshi etmanetis zalian didi siqvaroli dagvekhmara da artsmena dagvekhmara. Anu tkven gjerodat rom es autsilebat mokhteboda. Ra tkma unda gulisegmeshi zalian gjeroda, dideba upals da ager nanatrishvili qvaus, didi gza gaviaret, bevri tanjo aiqo, bevri tirili, bevri tkivili, bevri ushedego mtsdeloba. Bevri chkhubi. Bevri chkhubi, tskamatis, magram am dimas qona es chveni qvelaperi gadaarchines, urtsiertoba. Natsabebi da sazogadoeba. Ai tsnexi, romelis autsilebat mokhteboda. Ხო, აი ეგ არის ძალიან ისეთი საკითხი, რომ აი კიდევ ათმაგებს ამ სტრესს. იმიტომ რომ აი როგორ თქვა, რო გეკითხებიან, რატო არ ხარ ფეხძიმედ, რასაკეთებს, არ მაცობთ? რა ვიცი, ანუ რომ არ გითხან ეს იგრძნობა ენერგიის დონეზე, საბავს ეს ყველაფერი რა, რას ელოდებით და რამეს რო შეიძლება რაღაცას რო გააკეთებ, წარმატებას რო მიაღწევ და ბავშვი და იქ უკვე ყველაფერზე გეკარგება. ეს არ მოქმედებდა, თქვათ, თქვენზე მორალურად, რომ აი ამაზე დაგეხარ. მაგრამ მე რაღაცნაირად ვისწავლე ამ ყველაფრის ასხლეტო, აღარ უსმენდი არავის და ერთი ორჯერ ისეთი ის ქონდა, მძაფრი რეაქცია მქონდა, რომ ვაგრძნობინე, რომ მეთქი ამ თემაზე აღარ დამელაპარაკო და მე უკვე როიცოდნენ, რომ ასეთი რეაქცია იყო ჩემი მხრიდან, აღარ მისვავდა არავინ კითხვას და მიხვდნენ, რომ არ უნდა მელაპარაკონ, იმიტომ რომ ძალიან მაგიზიანებდა რა. მოკლედ როგორც იყიან ხოლმე ერთ ყურში შეუში, მეორე ყურში გაუში, ჩვენ ის დევიზი ჰქონდა, რომ ყოლო და შვილი, მშობლობა ძალიან გინდოდა, ამან მოგცა ძალიან დიდი მოტივაცია, გაგვაძლიერა და იმედი, სადაც იმედი არ არის, იქ ყველაფერი კვდება. რადგან დიდი სიყვარული ჰქონდა ერთმანეთის მიმართ, ეს ყველაფერი დავძლიეთ, როდესაც ქალბატონ ნინო გავიცანი, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნინოს და ქალბატონ თამარს და მათ ჯგუფს, ესე ვთქვათ, რომ შეუძლებელი შეძლეს და შეუძლებელი გააკეთეს და მართლა დიდება უფალს და პიჯვას გადავიწე და მადლობას ვეთქვი, რომ ესეთი არაშეულები ანგელოზი გვაჩუქეს და მადლობა თქვენ მოწვევისთვის. იცით რა ახლა? შვილის ყოლა ძალიან დიდი სიხარული ყოფილა, ძალიან დიდი და გეტყობათ, იცი ანათებთ ამ თემაზე საუბრობთ. ხო, ახლა შეიძლება ძალიან ბევრი წყვილი ზის ტელევიზორთან და მათთვის მე-13 წელი ან მე-20 წელია უშედეგო მცდელობისა. აი, რა რჩევას მისცემდით მათ? რა არის ის თავი გარდა იმისა, რომ რწმენა უნდა გქონდეს და სწორ ხელში უნდა მოხვდე, ანუ საავადმყოფოში ექიმთან? რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ გაგაძლებინოს ფინალამდე? ფინალამდე რომ გაგაძლებინოს, აი ხელი უნდა ჩაკიდონ ერთმანეთს წყვილმა და ერთათია რომ ბოლომდე. ეს არის მართლა ერთ დამბული. იცით რა მინდა გითხრათ კიდევ, რომ ძალიან რთულია ამ ბრძოლაში წყვილის გარაშე. ნახეთ, მე ვერ ვიტყვი, რომ მარტო მათთვის არის ეს ბრძოლა, ეს არის ჩვენთვისაც, ხო? ჩვენს ყვა ინტერესებს რატომ? რატომ მე ნუკის ვეძახი ყოველთვის, იმიტომ რომ ასე ამბობდა, რატომ მე და ვეუბნებოდით, რომ არის ნერვიული, აუცილებლად გამო. იცით რა, ერთ-ერთმა პაციენტმა მითხრა, თქვენ დამაიმედეთ და მე არ გამომივიდა, მე კიდევ ვწდიდი აუცილებლად. იმიტომ რომ არ არსებობს, რომ როდესაც ნახეთ, არის ისეთი პაციენტი, რომელსაც ეუბნები, რომ ვერაფერს ვერ გავხდები და კი ბატონო, აიყვანეთ სუროგატი და ან რაღაც დონაცია. მაგრამ არის პაციენტი, რომელთანაც იცი, რომ აუცილებლად რაღაც მიზეზია და ეს მიზეზიც საპოვნელია და ნამდვილად თუ წყვილი არ არის მზად ამ ბრძოლისთვის, ნამდვილად მარტო შენ ვერაფერს ვერ გააკეთებ. და ასევე რა არის, იცით, აი, როდესაც წყვილი მოდის და იმედის თვალით გიყურებს, არასდროს არ უნდა უთხრა, რომ აი, მე ზოგადად ყოველთვის მეკონა, რომ ანუ
აუცილებლად გამოვიდა და იმიტომ რომ აქ მიზეზი იყო და შესაბამისად უბრალოდ რაღაც დამატებით გჭირდებოდა და მე პირადად ამაში რა ვიცი გენეტიკაც დაუფინანსე, ანუ უთხარი რომ ოღონდ შენ არ გაჩერდე. რამდენ კაცს დაფინანსებული წყვილი ნინო? ანუ რა ვიცი, ნინო არის ხევანდელ რეპროდუქციაში ალბათ რავი ყველაფერი რა. ისე სხვადასხვა რეპროდუქცია და ნინო ვახსენე დღეს ჩვენი სტუმარი, ასევე მარი ქართველიშვილი უნდა ყოფილიყო და ის ახლა საავად მოყოშია. გუდუშაურშია თუ სამშობიაროში ბოდიში. ხო. მე როგორც ვიცი კლინიკაში ძალიან ბევრი ესეთი ბერკეტი არის სამოტივაციო, ფსიქოლოგები მუშაობენ იმ წვილებთან, რომლებმაც თქვა არ უნდა დაკარგონ მოტივაცია. Რამდენიმე საკითხზე ძალიან სხვანაირად შეგვახედა და იქ ერთი საათი ვისაუბრე და მე სახში რამდენი ხანი ესე უყურებს ჯელობდით რომ ნახე ნახე რაღაც ძალიან საკითხი აი ხან ახსენეთ ჩხუბობდით რაზე ჩხუბობდით აი მისი თემა არის ჩემი თემა რაზე ჩხუბობდი ხო როგორ ჩხუბობდი რო არ გამოგდიოდა ხოლმე და იმედგაცრება მე ერთმანეთში ჩხუბობდით აბრალებდით ერთმანეთს რაღაცა შეიძლება მე თქვა კი კი აბრალებდნენ ისე სხვათაშორის კაცი რომ ამ თემაზე საუბრობს ეს არის ძალიან მაგარი რამ იმიტომ რომ დიდი ნაბიჯი გადადგმული გვაქვს ცნობიერებას ძალიან თავიდან ბოლომდე მოდი ესე დავიწყებ ხო შეიძლება თქვა კი კი მე მივმართავ იმ ადამიანებს პირველ რიგში მამაკაცებს ნუსხვენიათ როდესაც უშვილოები არიან ჩემთვის დიდი ტრაგედია იყო რომ მივედი და პირველად ანალიზი ჩავაბარე არც ერთ კაცს არ მოწონს ექიმთან მისვლა რა თქმა უნდა მაგრამ როდესაც შვილზეა ლაპარაკი აქ უკვე ყველაფერი გვერდზე უნდა გადადო მისმის თავმოყარეობა, თავმოყარე თუ ხარ, შვილი ძგინა, თავის თავად ოჯახს იმით ვისკნი ხო? ჩემთვის ძალიან დიდი სტრესი იყო და ჩემგან იყო ეს ყველაფერი დაწყებული, ჩემი პრობლემა იყო და ამიტომ აი ყოფილა ესეთი შემთხვევა რომ უთქე რომ შენს გამო არ გამოდის, ამას მე სამაგადგან ვიცდიდი, მაგრამ არ მიგზნობინებია. მაგრამ დღეს ბედნიერი ვარ, რომ ამ გზას დავადექით, რომ ჩხუბობდით, მაგრამ თუ ადამიანი გიყვარს, იქ წვილში ჩხუბიც ხდება და ყველაფერს ოჯახი არ არსებობს, რომ კამათი არ იყოს, მაგრამ იმ დიდმა სიყვარულმა გადაარჩინა ეს ჩვენი ურთიერთობა. მინიგებდა ჩხუბში მთავარი ეს არის. არა, ვიგებდით არა. არა. ამდენი წელი იმიტომ ვართ ერთად რომ დათმობა ვიცით. როცა მე ძალიან გაუტევდი ეს მითბობდა და რა. მოკლედ ძალიან მოგიწვია ცხოვრება. ძალიან დაგაბალართ და ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენი სტუმრები და ეს პეტერა ნოეთ გაგვაცანით, წარმატებებს გისურვებთ და ეხლა უნდა გადავიდეთ დიმასთან. მოიცა მოიცა ვიდრე ძიმაზე გადახვალთ, აღაჩი შესახებ უნდა უთხრა ორი სიტყვა ჩვენს მაყურებელს. აი ეს არაჩვეულებრივი სავარძლები, მაგიდები, ყველაფერი, საძინებლები, აქსესუარები 40%-იანი ფასდაკლებით გელოდება Ashley Home Store. Ashley Home Store-ში ასევე მსოფლიოში 131 ქვეყანაში არის წარმოდგენილი Ashley Home Store. აქედან საქართველოში არის 6 ფილიალი 1 თბილისში, 5 თბილისში და 1 ბათუმში. ასევე შეგიძლიათ შეხვიდეთ ashleyhome.gz-ზე და ონლაინ დაათვალიეროთ. მოკლედ მეგობრებო, ახლა დიმა და ნოდარი გველოდებიან ახლა ჩვენ და მანამ მე უნდა დავიძახო. აიდახე, ეშლი ძიმა, ნოდარ, აბა გვითხარით. ეს დამატებით დროს. ეს არ ვიცი რა სიჩნავს ეხლა. ეს არის ქუდი, სოფლიო ჩემპიონატის. ხანდახან ჯაჯოს რო უსმენ, გონი რომ წინა ცხოვრებაში აი მინიმუმ ტაისონი იქნებოდა. სუჩხუბზე ლაპარაკობს, აი სულ. სუჩხუბზე ლაპარაკობს. იყო და შავი დღე გაყარო. კარგით, მოკლედ გადაცემას არ შეხება სოფლიო ჩემპიონატი, რა საკვირველია, იმიტომ რომ ყველა ამაზე ლაპარაკობს, ყველა ამაზე საუბრობს, ყველა ელოდება რაღაცა დიდ ამბავს დღეს და ალბათ ესეც იქნება ფინალი. შენ ელოდები? მე ელოდები ძალიან მაგარ თამაშს და რა ვიცი, ეხლა მე პროგნოზებს არ ვაკეთებ, იმიტომ რომ მე ბრაზილიის ნაკრები მყავდა და აღარა მყავს ჩემპიონატზე. ამას ესპანეთი ყავდა, არ აყავს, ეს ეხლა არგენტინისკენ არის, მესის ჩემპიონობა ბევრს უნდა, დიდი აჟიოტაჟია და ასე შემდეგ, რა ვიცი. მე ეს ეხლა რაც შეეხება შამალომა მოიგო გუშინ ფინალი. ეს ვიხითან ძიმე თამაში, მაგრამ ძალიან დამაჯერებლად რევანში წავიღე და პირველ ნაწილში გია გორგოძე იქნება ჟურნალისტი, ჟურნალ 10-იანის დამფუძნებელი. ძალიან საინტერესო საუბარი იქნება, მერწმუნეთ. და გაცნეს მეორე ნაწილში რევან მაისაშვილი და ნოდარი ჩვენთან ერთად იქნება. აკავარ. ძალიან დიდი მადლობა, ბიჭებო, დიდი მადლობა. დარწმუნებული ვარ, რომ არგენტინა მოიგებს. ერთი კვირით გემშვიდობები, დიდი მადლობა, რომ გიყურეთ. ნახვამდის. ნახვამდის. ნახვამდის.